ბერიო თანამ წითელი ყვავილი ვისვენზე რასაც რაც ჩასარა რაღაცა კოპტია კოხტა სახლია მომწონა და ზოგადად ეს ფერი ძალიან მიყვარს არ ვიცი რამდენად ჩანს და ძალიან მომწონს აი ეს სცენარიები ეს არის სცენარი რომელიც ხეს ემაგრება უბრალოდ ეს სპეციალურად ამაგრებენ რომ შეაფორმებენ და ქარი რო ქრის რაღაცა ის საოცარი ის არის ესე ავატარის ხეში რო არის ავატარის ფილმში რო არის საოცარი ხე ცხოვრების ხე რატომაც იმას მაგონებს აი ამ თავისი ჩამოწეული გირლანდებით ეს საოცრად ლამაზია ორეთ ამას შეხედეთ ესე იგი ჩვენთან ოთახის სცენარებად რო გვაქვს ხო ის სცენარები არ ვიცი რამდენად მოსჩანს ახლა გავადი და ვი არ დიდდება მოიცა მოვატრიალებ ერთ მონსტერა მონსტერა ქვია მეგონი ხა ჩვენ ფეტინაში ქოთანში გვაქვს რამ ხელა ფოთლებით არის ხეზე ასული რაღა ჩვენი სურო და რაღა ის ძალიან ლამაზი ბუნება მასაც დააკვირდით რა სილამაზია და როგორი ლიანები ის რასაც არის ხია დააკვირდით რა საყვარლობები აქვს მას ხმული გაყვავები თვითონ შიშელი ეს ვარდისფერი ბორჯლუკები აუ პირველად შევამჩნი აუ რა სილამაზია და ცვენილია ეს ყვავილები რასაც არის რაღაცა ბუნება რა რას არ ნახავ მოფენილი არის ამით მთელი ტროტუარი აუ ხლა გაჩვენებთ ჩემს საყვარელ ხეს ერთ-ერთს. უბრალოდ რამდენად ჩანს ხე შევხედა. არის რაღაცნაირი ძალიან გლუვი ტორსი აქვს და თითქოს მეტალის არის ხე შეკი როგორ ყავს გაჩნია. მინდა რომ დაგანახოთ. რაღაცა ტუნტული არის ძალიან მოწოს. იქითაც ეგეთები დგას. მეტალის არის მისი ტორსი რა თქმა უნდა ძალიან ისეთი მოდი ვარ და ვეფერები ხოლმე და ისე რვატა ზიგისაც რო ვთქვა ისიც ესეთია კუნთიანი და შეკრული აი შეკრული რასაც ქვი ესეთია ესე ხეც არა იქით აღარ აი ეს სამია ამ ჯიში საქ დგას ნაცნერი განსხვავებული ტორსები აქვს